Ну, халхо, бога садма вида, а мы, да, гитратор Бадан Георги Башадзе Гахла, что они стомари стратегии Ахмашена, были лидеры, да, это вирта зале, саинтересо, да, а ведь все, ну, идея, что рагаца Гатхамаше Бахопила, сапчота, тура, царь, я сразу гадаю, время, а вот с него сидит, в принципе, сапчота, да. Сапчота, сапчота, шут скоро, вот, и трус рагаца, их не будут, их, шипшилу, взвети, я рапилия, рада. И сообщила телевизия, когда сарагался гада, там ашалото троне витада, а потом Георгий Башадзе Серго, цилетром, а если только тависи ахедва, кэхлис момовозе, а если только мое синджа, гахари астанда. А ведь сарагался седя, мы тут пита уздели, жести как и там, член моей грецо, да был премьер-министр, да, как были варо. Я ведь серития, да, как были варо. Трамп салия, дебаты бишь тишь, там азар салия. Ты что, багист, квавиду, да, газ. Америки спрашивают, да, сами дебаты бишь тишь, мой человек, коронавирус из моего кадра. Слатачорис, слатачорис, да. Армия смисрарис, да, мы, гахария, садбат, сосаз, я сюда сверху нахал. Она кикнеба, да, аргабуч неба, она сосаз, я тикнеба, как цеули баграб. Георгий Агер, шеф Тавазера, мама за официально решение, как Мартеба, шеф Тавазера, что я смогу реблиза, да, там, да. Сначала я бы хотел, чтобы парад инакахадзе майс датсес райсети гада удевели саквек, тхутмет, октомберсро. Там тетмец нахеварзе накопили. Сагамос тетмец нахеварзе. Ара, эс дебаты би ауцеват икнеба. Урал таруцит, джер сабалу таруцит, ман тхуаро армцалия, ай партия ту гада цхуэцо. Ну, эс хогу эс мишру, ара серьезули аргументы я убрал. Сначала, бабат, эд Георги, титквис, хвела шеп тавазет, гемасракия. Коцебис, ну, кашкаша варсклавец, камодит меткид. Даги не були, кони этого, ару не гамовине, нарце тарс. Армес бис, рагацай. Так ты, баракур на меши цхору, даги не були. Ходу, эси, рада. Вот я тебя за висабру, да сайф тот, рандго мароба, Георгий, я там я арвицоди. Ай, да, звачу, из Марта арвицоди, гуспелат геуне битром, дрес, а презентация кнебода. Алелос, ну а из мемгори шейна опять-таки, сеткат политикурит схорева, упал, да, и схорева, когда потом премьер-министр из института, и сеткат, а да, кристалли, варбет, танам да обе без эти партии, да, артгена, арасория, ну ашкарат коалиция, урим таруба и кнебада, и премьер-министр, и кергадат, питаш, не садра, танам да обазе, а если только так делать политику, сакмену базара, мы консенсусы ту нам охтес. Когда это снобили, амбави, я там это там это унет, а замбери, как не со парламентаризмом, детали бить, сами кит хеда, гамигия, икопа, секторы, бат, экономика, висекнеба, финансы, висекнеба, сазгово плоти, висекнеба, армия, висекнеба, вот что-то вообще, все нам делают гахсери сезоны, а мы здесь сообрисали, если вы услышали, что это кацели, партия Вици Захиару, премьер-министр Тугвертили, это все. Он там уйдет, когда еще он месил, Рогур Габетев, а мы с Гакетев. А, да, это история, что ходит Барту, а мы туда, первое, вообще, да, пиксели, да, вот я там уже висал, вот, раз убираем, Георгий Гахариас, а Раджа Санкцев, что рокует, это пара самого, история, а Рицы, могу быть, самограм. Не говорю, узделу барис, надо хвабзе, когда кто ваше. Аре, тан твитоне гонатру, ам цели схваши армо уцев, да тимтор бевры партия их чаклил, да, и гонатру, агас мегур харшком партия, птан это че бокте будет. Кай халпет, тутроли, багат хавсвия рад, тали цеско. Моглит, мере, амин дару тхва, пирвер икши, диди мадлуба, гадат семаши моцвой вишту, диди мадлуба, ма уребелс. Чего кого-то с гвоздь мистрой сахс нарад с кахарием, то кварис абсолютно рад тара серьезно. Из реалура тари шиш. Шиши, мы с патроном Давитром, мы с Арше утзглят, и сяуброн им реалур проблемы, мы зрят сколько на шиарис. Арше, рогор гасцем, мы пасок с миллион адамия, с ромали сигари бешер, ромута раудену бас кайзер там матихали суплевис дрос. Арце ти дап или ба Арше усулебиат, сакутари хали суплебаши копнис дрос. Ай хатгай самовигет партия бижизе гаак замнет, мы с Арче вно программа да,
ორ მესამეთ კითხვებზე პასუხიც კი არ აქვთ გაცემული. აი როგორ საკითხებზე იცით, როგორ აპირებენ კორონა ეკონომიკური კრიზისის დაძლევას, როგორ აპირებენ ხალხისთვის სამუშაო ადგილების შექმნას, რა საერთოდ ხედვა აქვთ ეკონომიკური თვალსაზრისით, არაფერი. აი ეს არის მათი რეალური სახე და მე პირდაპირ ჯერ კიდევ ვფიქრობ, რომ დრო არის და ველოდები მაინც გახარიას დებატებში, მე ვაპირებ მისვლას 11 ნახევარზე, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივ მაუწყებელზე. და უნდა დავუშვებ. ხო, და აუცილებლად უნდა წარსდგეს ის როგორც ხარო პარტია გადაწყვეტსო ვინ უნდა იყოს და ასე შემდეგ. პარტია კი არა ხალხთან ანგარიშვალდებულებაა ყველაზე მნიშვნელოვანი. პარტია კი არა მთავარი, ხალხია მთავარი. იმას უნდა პასუხობდე, ხო? იცით რა არის, რეალურად ქვეყანაში არის შექმნილი უმძიმესი ვითარება. წერან კი მითხარით, რომ ცოტა ხასიათი ისე გაქო. რა და ისანში ვიყავი და იმდენ გაჭირვებული ადამიანი, იცით? აი პენსიონერი ქალბატონი მოვიდა, ბატონი დავით და მეუბნება რომ იორგი, ვერ ვყიდულობ წამალს. ერთხელ უკვე ავიღე 36%-იანი სესხი, რომ წამალი მეყიდა. ეხლა კიდე წამლის ფასი გაძვირდა, აი რა უქნა. ხო და ამ ხალხს რა უნდა უპასუხო, ხო? აი ეს არის შესაძლებელი. აი ეს არის ის მძიმე ვითარება, რაც ქვეყანაშია. სახსალამათი 40 წლის კაცი რო გეტყვის სამუშაო ადგილს, ვერ შეულობ, რომ სამი შვილი გამოუკვება უბრალოდ რა. გუშინ 6 შვილიანი ოჯახის მშობელი ვნახე, мама ვნახე, ну კაცი ტიროდა, 6 შვილი ყავს. არავითარი, რა თქმა უნდა, დახმარება, არაფერი განსაკუთრებული, 6 შვილი როგორია გაზარდოა რა ამ უმძიმეს ყოფაში. და ამ ხალხს ხო პასუხს ვერ გასცემს გახარია ვერანაირს. ეხლა ცალკარაში რო თამაშობენ და ეს კომუნისტური ტიპის თავისი პრეზენტაციები რო აქვთ დრესკოდებით რომ იყავთ ხალხი მეტალოდეტექტორებით და ასე შემდეგ რაღაცა ე ბოლოს ხა იქ რა თქმა უნდა ამბობენ რომ ქვეყანაში ყველაფერი მაგრად არის, ეკონომიკა წინ მიდის და ნუ არ ვიცი ხა ტელეკომპანია იმედი კი ეხმარება ამაში და ამას ხალხს აჩვენებს, მაგრამ ადამიანი ხო ხედავს რომ მაცივარი რო გამოაღო ცარიელია. გუშინდელი დღე უკეთესი იყო ვიდრე დღევანდელი, ანუ ყოველდღე უარესდება სიტუაცია. ყველას ცხოვრება მძიმდება ყოველდღურად საათობრივად და წუთობრივად რა მის. აი ამ ვითარებაში ვარ. მე ვფიქრობ რომ დებატები აუცილებლად უნდა შედგეს. მე მანამდეც გამოვიწვია ეს დებატებში, მაგრამ ღმერთმა ინება რომ აი ესე მოხდა წილის ხრით, ხო? და 11 ნახევარზე ველოდები რა თქმა უნდა. ჩვენი პროგრამას გავაცნობ ხალხს, დაუსვავ კითხვებს, დღეს ხვაშორის დავდე Facebook-ზე და მინდა მიმართო ყველას თქვენი ეთერით, რომ ვისაც შეკითხვები გაქვთ, ჩვენ ახლა ყველა კითხვას ვერ დაუსვავთ, მაგრამ თქვენი კითხვები გამომიგზავნეთ, რომ ამ საკითხებზე გავამახვილებ ყურადღებას, მაგრამ ხო და ძალიან ბევრმა მოიწერა უკვე და ახლავეთ ერთ 700 კომენტარია, მე მგონი თუ არ ვწდები და ბევრი ადამიანი ჩაერთვა ამ კითხვების იმაში და ამ ინფორმაციას შევკრიბათ. ხალხს უნდა პასუხი მთავარ შეკითხვაზე. რატო ვართ ასეთ ძიმე ვითარებაში? ქვეყანა, რომელსაც საოცარი პოტენციალი აქვს, ასეთ გაჭირვებაში რატო არის? ჩვენ ხო და ჩვენ სტრატეგია აღმშენებლის გუნდი რა არის, იცით? ეხლა ჩვენი მხარდაჭერაც იზრდება ყოველდღურად, ყველაფერი მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ საუბრობთ საქმეზე. არ ვაპირებ კინკლაობას, თქვენ არეგონოს არავის, რომ საკინკლაოდ მივდივარ და არც მინდა რომ ეს დებატები იყოს. მინდა რომ საქმეზე ვისაუბროთ, მინდა რომ ვისაუბროთ იმაზე, რა არ გაკეთდა და რა როგორ უნდა გაკეთდეს. თქვას თავისი გეგმა. ხო ამბობს რომ პრემიერობა მინდა და ვიყო კიდევ შემდეგი 4 წელიწადი საქართველოს პრემიერ-მინისტრი პირობითად. ხო ნუ ახლა რამდენხანს გააჩერებს ივანიშვილი კაცმა არ იცის, მაგრამ ხო უნდა თქვას რატო უნდა? მარტო ის ხო არ არის რომ მინდა? რატო მინდა? რა სწავაზობ ხალხს? რის გაკეთებას სწავაზობ საზოგადოებას? ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანია რა. აი ამაზე პასუხები რო არ აქვს, იმიტომაც ემალებიან დებატებს. ნუ ალბათ მოა ან თვითონ ან ვინც მაჟორიტარი დეპუტატებიც იმალებიან. რა თქმა უნდა. кошмарი. ეხლა მაჟორიტარი დეპუტატების უმრავლესობა საერთოდ ბატონ დავით ერთ-ერთი რამით არის შერჩეული, რომ მილიონერი ვინ იყო, რომ თავის ფულის დაეხარჯა არჩევნებში და ერთგული ვინ იქნებოდა რა. თუმცა აბსოლუტური უმრავლესობა ფიქრობ, რომ ერთგულებაზე ნამდვილად ვერ დაიკვეხნის დარწმუნებული ვარ, როგორც კიდე ამარცხებდებიან ამარჩევნებში. მაგრამ ამარჩევნების შედეგებზეც მინდა ხო, სხვა შორის საარჩევნო სიაზე ხა დღეს მთელი სკანდალი იყო ამაზე, რაღაცა გასაუბრებებით, ფსიქოლოგიური ტესტები, მე რეთურმე ბიძინა ამოწმებდა ამ ტესტებს და ვინ უფრო ერთგული იქნება და ნუ რა ვიცი ხა, ესეთი რამე მე არ მსმენია მსოფლიოში არსად. ხა იუსტიციის სახლში ფრონტ დესკზე რო ვარჩევდით ხოლმე თანამშრომლებს, ფსიქოლოგიურ მედეგობაზე ვარჩევდით, რომ ადამიანი რომ მოვა ზოგი ცოტა კომუნიკაცია შეუძლია თუ არა, მაგრამ ხო, მაგრამ აუცი ხა პარტიული სია ესე შეადგინო, ეს რაღაცა საოცრებაა, ხო? არ ვიცი, ზია ეს ხო გიორგი დიდიბოდიში რა, მე ძალიან კარგად მახსოვს სტუდენტი ვიყავი მაშინ. ის რო გამოჩნდა რა ქვია კარტერი ჯიმი. 150 ჯერ შემამოწმესო მე 20 ევრო მაო და ფებერ მაო რო ისა ვარო პატრიოტი ვარო.
ეთყობა არის აიდან გებულობენ ეგეთ იდიოტობებს ის სხვა ეპოქა იყო ხალხო არა როგორ არის ეს რომ ტესტი და ის ტესტი ჩემი აზრით როგორც დღეს ყავს ივანიშვილს ვინ არიან მისი გუნდი ეს არის ყველა კომპრომეტირებული ადამიანი ფულის კეთებლები ანუ გახსნილი აქვს ველი ფული აკეთე რამდენიც გინდა ირა კარგი სიტყვა არა ვაჟ გეყოფათ ფულის კეთება ხო იმან ხო გახარიებული ხო კი და წარმოიდგინეთ ფულის კეთებელი ხალხი. ეხა ვინ შეარჩია მან? ისევ კომპრომეტირებული ხალხი აბსოლუტური უმრავლესობა, რომელიც მართვაც მარტივია. ან არ უნდა ქონდეს არანაირი ამბიცია, რომ თვითონ რაღაცა თავისთავზე პასუხისგებლობა აიღოს, ლიდერობის ამბიცია არ უნდა ქონდეს. როგორ ჩანს ესეთი ხალხი შეარჩიეს? როგორ ჩანს კი არა, ესე არის. 36 მილიონერი დაამთავრეს წინა პარლამენტი, ახლა მეტი მილიონერი ჩასვეს საკუთარ სიაში, ხო? აი ეს არის რეალობა. შეფოთშორის რა არის, იცით რომ მე მინდა საზოგადოებას უთხრა რომ ხალხო მე მართლა გულწრფელად ვამბობ, მე ვერ წარმომიდგენია ქვეყანაში, სადაც ამდენი მშიერი ადამიანია, ამდენი უმუშევარი, ამდენი გაკოტრებული ბიზნესია, ამდენი სახლიდან გამოსახლებული ადამიანია. мама კიდე მხარდაჭერა როგორ შეიძლება ქონდეს რა დაშინება უნდა იყოს რა რისი უნდა შემეშინდეს ხო ხო იმაზე საშინელი ვითარება რაც თქვენ დღეს ახლა საქართველოში არის შეუძლებელია უბრალოდ იყოს რა ჯერ კორონავირუსამდე რა ხდებოდა და ეხა კორონავირუსის გამო რა ხდება დღეს ეხა სერგო ჩიხლაძე ამოიღო ციფრები 3 თუ 3500 ტესტი გაუკეთებიათ სულაც ეს როგორ შეიძლება ანუ სპეციალურად ამცირებენ ტესტებს რომ არ გაიზარდოს ციფრი ძალიან მოდებულია ეს კორონავირუსი და მე მარ ვეკითხები ახლა გახარიას რომ შენ იღებ პასუხისგებლობას ამ ნაკლები ტესტების პირობებში ბევრი ინფიცირებული ადამიანი რო იქნება რომ გაიზრდება კიდე უფრო სიკვდილიანობა ამაზე იღებ პასუხისგებლობას მათხო თემა ის არის რომ კი არა ჩავიკეთოთ თქო სწრაფი გამოვლენა სწრაფი მკურნალობა და მორჩა ხო სორია ფაშას ერთი კი დავიჭერე რომ 100000 ის უყიდიათ ინექცია გრიპის საწინააღმდეგო ცილითაჩი მაინც ახლა ხალხს გრიპები ამართებათ და ეს მაინც მიხვდა რომ გრიპის ვაქცინა ჩამოიტანონ რომ ალბათ არიციან ესა რომ არა არიციან არის გრიპებისა კი ბატონო ბატონო როგორ არის როცა ხელისუფლების მთავარი სამიზნე ხელისუფლებაში ყოფი ადამიანების არის ფულის კეთება ხო მასე ხო ეს აღარ ფიქრობს ის ხალხის საჭიროებას ზაფხული რატო გავაცდინეთ აი რა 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 განსაკუთრებული ის იყო აი ჯერეთის გამოცხადებას დანაშაული იყო რომ ჩაკეტეს მთელი ქვეყანა რა თქმა უნდა ტრანსპორტი რო გააჩერეს გიორგი აი მე რომ მახსენდება აი ასე გონია გესტაპო მართავდა საქართველოს. რა წესი იყო? ნადირობდნენ მანქანებზე, ვისი დადიხარ? აღმოჩნდა რომ ძალიან ცოტა იყო მაშინ დაავადებული. ხო და ეხლა 10 ჯერ მეტია თო 15 ჯერ ეხლა არ კეტავენ არა. არაფერს არ კეტავენ. რატო? ახლა საარჩევნო მიზანი აქვს რომ როგორმე მიაღწიოთ. მაგრამ ბატონო დავით, იმაშის დარწმუნებული ვარო, ქართული ოცნება მაქსიმუმ ალბათ აიღებს 30-დან 35%-ს. მეც ვერ აიღებს. შეუძლებელია, რაც არ უნდა ფული დახარჯონ. რა არის იცით, უბრალოდ ხალხს მობეზრდა ეს ხალხი. ყელში ამოუვიდა რა. აი, ყელში ამოუვიდა რა ეს ტყუილი, ტყუილი, მაგაცა ერთი ფულის კეთების, ერთი კორუფციული სკანდალი, მეორე კორუფციული სკანდალი, კრიმინალი რა მდგომარეობაშია ქვეყანაში. ეს ყველაფერი ადამიანი დაუცოლად უკვე აღარც ფიზიკურად გრძნობს თავს, აღარც ოჯახის ეკონომიკური მდგომარეობით გრძნობს. ათასობით ადამიანი გაკოტრდა მაგალითად მანქანების რეექსპორტის ბაზარზე. ვინმე მოიკითხა? მოიკითხე სარ, მივიდნენ. აი მე კითხვას უკვირდი. და იმიტომ გემალებათ რა ეს გახარია. რა თქმა უნდა, აი ბოლოს ჩემთან კი არა, ხალხთან როდის იყო საერთოდ გახარია, შეხვედრა როდის ხონდა? ჩვენ პუტინს მას მიბაძოს თავისი ის სამშობლოს დის პრეზიდენტს. წელიწადში ერთხება ის 3-4 საათი ელაპარაკება თავს. და ელაპარაკე, ალბათ თავიდან. და ელაპარაკე და ერთი, დაიგე რა დღეს შეა ეს ქვეყანა. არ ვიცი. კითხებზე პასუხის გაცემა არ უნდა თავს არიდებს და ამიტომაც ფიქრობს რომ დებატებში არ მოვიდეს. ეშინია. ალბათ ზორს აკეთებენ რა აქ სათქველი მაგრამ რაღაცა იმისავით აქვს. აღარ გატყულებს დემოკრატია. იმისავით აქვს ეს გახარია, აო მაგარი მე რა მაგარი მენეჯერი ხალხო წაიკითხეთ პროგრამა არ დაუწერიათ. გეგმა არ გამოუქვეყნებიათ არც ერთი კორონავირუსთან დაკავშირებით. მე 6 თვის წინ რომ გავკიოდი ამ ტესტირებაზე და გეგმაზე ხო ხოლო კი არა როცა მაგარი მენეჯერი ხარ და კრიზის მენეჯერი ხარ წინასწარ ხედავ რა იქნება 3 თვეში და 6 თვეში და მაშინ ახლა ზოგმა ჩათვალა რომ აუ არ შეჭამა ტვინი რატო ყვირის ამას და 102 ყავს გიორგი ხო ეს არის ბატონო ბატონო დავით რა თუნდა ამას ბევრი არჩევა და გარჩევა კაცო რა უნდა განსაზღვრო ეს ხო ეს ხა მე მინდა მოქალაქეებს უთხრა რომ ეს რაღაცა ის კი არა დაბადებით კი არა გაქვს ესა ამას როცა სწავლობ ეს იცი მიხვდით და როცა გაქვს ესეთი ცოდნა ხო მე ხედავ შეცდომები სად არის რატო დავკარგეთ 200000 სამუშაო ადგილი
Зустат мадгамо да укаргет, имито ро арасори набиджеби ко. Цвани кое-кане роца викавите, арцети инфицире були арконда. Схван цвани кое-кнепс, а то арга ухсенит, сазгвари. Германидан, уамрави туристи чамо. Анда сомов да. Германидан, уамрави туристи чамо кане. Шејзле во даро. Е састумрови, гаче ребули руарда. Сашине да туристули бизнеси руарда, гаче ребули цота. Фута милиони мачемо видо. Хо твито намбов неро. Меорет алга, икнеба октомбершио. Ахо меорет куат. Октомберши кайбато, но ари меорет алга. Ругур мовим задет. Рари, мумзаде, бару тесте би агара, гуа ким дени ругавоке. Тоа таму. Маха сами аташ видаш. Тоа е хло зали, дуабар, дуабар, тоа на утхолоди. Ерте дерти, кој го навод се тести ребари е серо. Авида, тормет е тасе, чама вида, хути е тасе, авида е се, ваа е се. Та ше се во мисат, ми кој би импицире би згамуле ни сраоте не бахо. Ано ми кој би ама, сра, ми тоа рока ту тест сарга укете, па да ме сарда утким дебо е хло. Хосори. Малавен, пак те. Малавен, малавен, па тоа на утде е срого рапет. Ама армова е захарет, кој та зекда е гари. Хо, да, ам кит хоб сунда пасу кизгатсема, ам кит хоб сунда пасу кизгатсема, магали татро. Сад са утде хути милиарди, хути милиарди. Хо, каму ги хо, Европам да Америкам кос. Да, сахпаревла, босат. Да, рато мохта, и се ро мато, матан, дака ушире булма бизнесе ба ми ире сесрис процент за субсидире ба. Ај магалитет, машиви кави, ракуја, кутаји шиви кави, тет хитан. Кад сак се астумро, кахснели, тауис ме го бартанетет. Рато арцети капики армиго, се скис проценти субсидире базе, ама да ми арма. Сака кахснел, со. Хо, ама. Есија, да. И ти да трато го го бартанам. Шромели, тауис и хели, така каке те були се астумро, се ски гамо ита на манда, ми сме ме го барма. Ори е сети гест хаузис, ти пис астумро, каке тес, ора си атаси еврок, се ски. Хах, ехал, иже би витариано, есконе бат უნდა დაკარგონ. ყველაფერი უნდა დაკარგონ. ამათ არ აღელვებთ ეს. წაიღო, კაი, წაიღო ბანკმა ის ხონება, მე ამ ხალხს ასუშვებით, ეს ხალხ ხომში ერჩებ. იმ დასაქმებულებს ასუშვებით, იქ ვინც იყო. ეხლა რო 200,000 ადამიანიდა, ვინც მაში სესხის პროცენტი ქონდა, სესხი ქონდა აღებული, მათგან დაახლოებით 70-80,000 აქვს სესხი აღებული, ვინც სამუშაო ადგილი დაკარგა 200,000. ხო, და ეს ხალხი ეხა ბანკი რო უკაკუნებს კარებზე და ეუბნება რომ გამოდი ეხა შენ სახლი უნდა გადმოვიფორმო. თვითონ რამ ესე გააკეთებს ეს ბანკი. ეს ბანკები მოსათოკეა მართლა რა, თავხედო. ხო, ან აი პენსიონერის სესხის პროცენტი. აი მაგაზე ვაპირებ აუცილებლად კითხვის დასმას. Каме рогорше или бам соплиоши, узда тек шмет проценти е сесхи пенсионери спис арар се бобс, ти тоа намне процент чиј е бенсес. Маграм, товари сакат хи на хетраши арис, товари сакат хи арис, рое умне би, и се ам бубен, рое сабан ко сектор си чарева, чарева, и сари, монополија руше укмени, ливерти банкс. Ела пери мисес. На рок ела пери мисес. Рок пенсионер схвастан, пенсии сесхи заге би суплеба арарус. Егари чарева. Ме рака ја антема со шехет Георги, ме минда рвајс, када ги мот сбат кент, кое зге содине бат, ај, схвата шо ли си, шо ја ко, ај ме гамер тоа иску, а Инглис мокала ке, ко е политологи, рамази, рамази. Ад гада, Инглиши канонија да, хелга не сехте ба, ја ше ги зли, а тур ме тина сар гаита на тели пенсија. Та озда от хета си пунти стерли ги гамо ита на да, да, сахта, да, как, Цкеси, тенсари, цминда, та цминда, пенсија, нагрове, пенсија, шенија. Ети ту и тадера, рога и тано, хо има за озда тотхоти проценти. Рато нолори проценти ара. Рогор шелје, без мисија. Та истагли то бару акту, ати три тадеру, ата на шегиц лија пенсија изда, рија лура тро, има зес проценц гари цхавен. Проценц гари цхавен, да, да, та наша улија, да. Ez erumuli banki sisari, rád, Marta, namusel dága, pechili ama ima si banket. Sakartveloši čamuk, ale da sabanko monopolis lobistat. Khalkhi, zogi, meobnero, Georgio, populistori khvara, še inda pula. Ara real uri, agazos. Khalkhno, me, rasvam, opicit. Erumulma bankma, romama če ukna, sasatpure pirobebi bankeps. Agar še moušo, akhali bankebi sakartvelos, bazazero konkurencija arikos. Larizaci iz programa, vin moigona, romelmac gaudzvira, kvelas, biznesac gaudzvira, da kvelas gaudzvira, seshebi. Carmo gitge nijatro, dolarši seshi ruamego 6% iko, larši tkutmeti. Tkutmeti, dak ide eronul bank gamo ide da kveda iz da ucesa, raro, 9% za kvemo to arčamo cijo, es procentio. Da me Martiv kitkoso, ganskoj varari, tkutmeti sada ekšo riz. Та рато ајдзулес, адамијане би висас ларши хелпаси ерицхе, бота мајз да мајз ларши ајгрео сесхи. Хвела, ам адамијан ма ховел тви урац, аго узармазари канхада, ес, моиго банкеб ма, да ме армджера, и се ром арикос ганацилле були ес хва мис джибеши. Ес, тависит, армохте бота. Хахи, садзе нагодогод мушеос, хвела канони да хвела, ес, ерони банки марта гада сахе дияра.
დასაჭერიც არიან, მე თუ მკითხავ, ეგ ბევრი სუბიექტია. Არა, უნდა გავაუქმოთ ეს ფუნქციები რა, ბატონო, აი მართლა გეუბნებით, რომ საერთოდ აი ნებისმიერ სფეროში ავიღოთ. აი მაგალითად ავიღოთ, ეხლა ვიყავი კახეთში. Ორი დღე გავატარე კახეთში. კატასტროფული მდგომარეობაა ამ პესტიციდებთან დაკავშირებით. ნახეთ რა ხდება. იქაც არის სასოფლო სამეურნეო მაფია ჩამოყალიბებული. მე უკვე ესე ღელვი. ინდური და ჩინური პესტიციდები შემოაქვთ. რომელიც ხშირად ვადაგასულია, მარა გადარტყმულია გზემოდან, რომ ვითომ ვადიანია. უხარისხოა. გლეხი მიდის ეხლა და ყიდულობს ამას, ხო? ნუ დაკლეფასიანი უნდა რომ იყიდოს. კონსულტანტია ხო ვინ არის? ვინც ყიდის რა და ეუბნება ძალიან მაგარია. მე აქვს მე მოსავალს იმაშება, რა ქვია, იყენებს ამ სასუქს რა, ძველებურად რომ გამოვიყენოთ ეხლა ეს პესტიცი და ისა. იყენებს ამ ყოველს უზარმაზარ ფასეხთის და მოსავალი არ არის. რატო? იმიტომ რომ უხარისხოა. იმიტომ რომ ხარებს არავინ არ ამოწევს და რატო შემოაქვს მაინც და მაინც ამ კომპანიებს, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობის მაფია აქვს ქვეყანაში. და აბა სხვა შემოატანიებენ, არ შემოატანიებენ. ადგილობრივი წარმოება დღეს სოფლის მეურნეობის პრეზენტაცია ქონდა, კაცი ადგადა თქვა რომ აგი რა ადგილზე ვაწარმოებო რა და მე ხო ვერსად ვერ გავიქცევი, უხარისხო რომ გავყიდო, ხვალ პასუხს მომთხოვთო რა ამაზეო რა. არანაირი ხელშეწყობა პირიქით, როგორმე დაკეტონ ადგილობრივი წარმოება და დაჯდნენ ამ შემოტანელ ემაზე. კატასტროფაა ეს ყველა. 2 მილიარდი ლარი დაიხარჯა სოფლის მეურნეობაში. რა მივიღე შედეგად? რეკორდულად დაბალი მიწები არის მოხნული 2019 წელს. რეკორდულად დაბალი. შემცირდა გლეხის შემოსავალი სოფელში. მივიღეთ კატასტროფული მდგომარეობა ისევ და ისევ ასთან და იმასთან დაკავშირებით. აგერ ადგა კაცი ერთი და დღეს გითხრა, სხვა შორის ძალიან კარგი შემოგვერთა ბატონი გოჩა ცოფურაშვილი. აი ეგეთი კაცი უნდა იყოს სოფლის მეურნეობის მინისტრი, სხვა შორის მას ალექსონონიაძე გვყავს ჩვენ ასევე სოფლის მეურნეობაზე, ძალიან მაგარი პროგრამა წარმოადგინეთ კომპლექსური რა. და ნახეთ როგორი სიტუაცია იყო ბატონ დავით. კაცი ადგა და ამბობს, ნახეთ თურმე რა გაუკეთებიათ, ვინ რა დააფინანსეს ამათ? ახალი ქარხნების მშენებლობა ყურძნის, ვინის? აი, კიდევ ღვინის ქარხანას ხდებენ. მაშინ როცა ამაში ფული რო გაუშვეს, უკვე ორჯერ ნაკლები იყო მოსავლიანობის რაოდენობა ღვინის ქარხნებთან მიმართებაში. ღვინის ქარხნები ხო აშენეს კიდე არა? და უკვე 4 ჯერ არის სხვაობა. ამ ღვინის ქარხნებმა დაიწყეს ერთმანეთთან კონკურენცია. ვისაც აჩუქეს ფული გრანტით და ვინც სინდისიერად ააშენა ღვინის ქარხანა, შევიდნენ კონკურენციაში. ამას ფული იაფიაქ, იმიტომ რომ გრანტით ბიუჯეტის ფულით აიშენა ქარხანა. მიხვდი? კატასტროფა რა და ისევ თვითონ გამდიდნენ და ისევ ემასნეს. ხო, ერთი რომელიღაცა ღვინის ბიზნესმენი ყოფილა, ეგრე გრანტებითაქ აღებული ფული და ვერტფრენებით დადის თურმე კახეთში. ის ვერტფრენი დადის და იმას რა ქვია, კახელ გლეხს იმის რა ქვია პესტიციდების ფული არ აქვს, შეიძლება შეინახოს. გიორგი, რეკლამაზე გამეშურდოთ, მე ერთს ვიტყოდი. თანაშაულებრივი პრივატიზება მოხდა. ვენახი აქვს მეურნეობას, მისი არის ღვინის ქარხანა და ღვინის ქარხანა იყიდეს, მოდი რა თქვა, წითელმა იმემმა, რა ქვია, დირექტორებმა. ხალატი ეს არ შეიძლება. ხო შეიძლება და აგერ მოვიდა ბატონი. ის ზა იმათი უნდა ყოფილიყო ეს ღვინის ქარხანაც ავტომატურად. თქვენი სეხნია ერთი მოვიდა ჩვენთან და სოფლის მეურნეობაში ცოტა ხანი მუშაობდა, რა თქმა უნდა, ხა პროფესიონალს ხوار გააჩერებდნენ იქ. ბატონი დავითი ქვია გვარი დამავიწყდა რა და ისიც ამბობს, ნახეთ რა მხელა მნიშვნელობა აქვს კოოპერაციებს. კოოპერაცია გააჩერეს. მოკლედ 15 გლეხი, რომელსაც კოოპერაცია აქვს და თვითონ უკვე ბრენდულ პატარა ღვინოს აწარმოებს. გაცილებით მეტია შემოსავალი, იმიტომ რომ ყურძენს ხო ხედავთ, აგერ 90-ზე მეტად აღარ იბარებენ. რატო არ იბარებენ? აქაც ხო მაფია რა არის. ნახეთ ჩამოყალიბებული ქარხანა არ იბარებს, შეთანხმებულია სულ ყველა 90-ზე ზემოთ არ დაუწესოთ. სუბსიდია ვითომ სახელმწიფომ გამოყო და ისევ ამ ქარხანამ წაიღო ეს სუბსიდია. ანუ ნახეთ რა ხდება, რეალურად 50-ით, ან 30-ით რო დაუსუბსიდირეთ, 50-ით წაიღეს კილო ყურძენი. ბოტლ ღვინოს გაყიდიან 2 ლარად, 3 ლარად, 5 ლარად, რა ვიცი, ასე შემდეგ. გააჩნია ღვინოს, ხო? გააჩნია იმას. მე ვამბობ, რომ ეს დამატებითი ღირებულება უნდა დარჩეს გლეხთან. წესით, ბარა, არ მივა ის ფერმერული მეა, თუ არის ეს კოოპერაცია და ფერმერული მეურნეობა. მაგრამ ამას ახლა სახელმწიფო თვითონ კი არ გააკეთებს. საინფორმაციო კამპანია უნდა ამ გლეხებისთვის ინფორმაციის მიწოდება. 2011-12 თორმეტს ჩემთან ამას სერიოზული საუბარი იყო, რომ კოოპერაცია უნდა აღდგეს სოფლად. აი აყვა მასე ვითომ პარლამენტი, მაგრამ ერთ კვირდიანის მიზეს დოკუმენტი აღარ იმუშავა იმ თხილზე აპირებდნენ მაშინა და ვიღაცა მაფიოზებმა დაითრიეს თხილის ქარხნები. 738 მილიონი დოლარის საკვები პროდუქტების იმპორტი ხდება ქართულ ბაზარზე. ძალიან დიდი ფულია. ნუ ხა ჩვენ ხო რეალურად 1 მილიარდ ნახევრამდე. ღარიბი ქვეყნისთვის დამახასიათებელია, რომ ფულის დიდი შემოსავლის დიდი ძირითადად ახლა მიდის საჭმელში, ხო? ხო მეტი ახლა დასვენების ფული ხალხს არა აქვს. ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები შემოუგვა ყველაფერი შემოდის. ყველაფერი. ამასობაში აქეთ ის არის. 2 მილიარდი დაუხარჯეთ.
მე მაინტერესებს. მეტი, მეტი, ხო, არა, 2 მილიარდი ეს ბოლო წლებს ვამბობ რა და მე მაინტერესებს რა მიიღო მაგალითად კახელმა გლეხმა ამ 2 მილიარდიდან. აი, საშინელება. მოდი გიორგი, რეკლამაზე გავიდე და ფაქტიურად რეპეტიციას გავდივარ ჩვენ ახლა რა ქონდა სათქველი. ბატონ გიორგის კახარიასთან, ანუ არის ამ კაცმა, ანუ ამ შიშა რა არის, ან აი პაცტავნაა კუკლა, ან რა თუ ონ რა ვიჯანდება მაგისტარ და ეთბობა უთხრა ვიზინავდე ეტიე შენ ადგილზე. ამ დროს საჭიროა კამათი, დებატები საჭიროა, რომ რაღაცას მაინც ეგება შეწყვეს და რაღაცა შეასრულოს. ამაზე ვისაუბროთ რეკლამის შემდგომ, დაგველოდეთ.